საქართველომ კიდევ ერთი გმირი დაასაფლავა ქუთაისში. აგვისტოს ომის მონაწილე კაბრალი ოთარ კალმახელიძე დაასაფლავეს. უკანასკნელ გზაზე ის ოჯახის წევრებმა, ახლობლებმა და მეგობრებმა გააცილეს. ოთარ კალმახელიძე 2008 წლის 11 აგვისტოს სოფელ შინდისთან გამართულ ბრძოლაში მონაწილე ხუთი გადარჩენილი ჯარისკაციდან ერთ-ერთი იყო. მას მიღებული აქვს მედალი სამშობლოსათვის თავდადებული და სხვა ჯილდოები. აგვისტოს ომში ზუსტად დეტალებს არ ყობოდა რა მოხდა იქ და როგორ მოხდა, მაგრამ ვირათ იყო შერაცხული და როგორც გვირი ისე დასაფლავდა. ავის ხუთი მედალი ჰქონდა, მე-6-ე ეს მიცემ. მერი ჯარისკაცი იყო სამშობლოსათვის თავდადებული. დაჭრილი, ნაწვალები, რა ვიცი რა. თვითონ პიროვნება ძალიან კარგი პიროვნება იყო. 2008 წლის უთანასწორო ომის დროს უამრავი გმირის ისტორია დაიწერა, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ეპიზოდი სწორედ შინდის და 11 აგვისტოს უკავშირდება. 10 წლის წინ რუსეთის მოტომსროლელი ბატალიონის ასეულთან უთანასწორო ბრძოლაში საქართველოს შეიარაღებული ძალების მეორე ქვეითი ბრიგადის საინჟინრო ოცეულის 17 ჯარისკაცი დაიღუპა, მათგან მხოლოდ 5 გადარჩა. ერთ-ერთი მათგანი, როგორც უკვე აღნიშნეთ, კაბრალი ოთარ კალმახელიძე იყო. ახლა ისიც მის თანამებრძოლებთან დაიმკვიდრებს საუკუნო განსასვენებელს. ნაჩრულად ბომბებს შორიდან გესურით, თქვენ გაიმარჯვეთ თავად სიკვდილზეც, თქვენ უკვდავების ფიალა შესვით.